ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ურადღება, ურადღება. აბარაკოს თბილისი. დღეს 1975 წლის 3 მარტია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. საქართველოს მინისტრთა საბჭომ მიიღო დადგენილება თუთის წვრილ ფოთოლოს იყუჩოჭესთან საბრძოლველად სამეცნიერო საკვლევ ღონისძიებათა გაძლიერების შესახებ, რომელშიც დასახულია მთელი რიგი ღონისძიებები რესპუბლიკის მეაბრეშუმეობის საკვები ბაზის, რაც შეიძლება სწრაფი აღდგენისა და თუთის წვრილ ფოთლოვანის იყუჩოჭეს ლიკვიდაციისთვის. საქართველოს სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტს დაევალა გააღრმავოს და გააძლიეროს სასელექციო მუშაობა მაღალპროდუქტიული და წვრილ ფოთოლოს იყუჩოჭის მედეგი თუთის ჯიშების მოსაძიებლად და გამოსაყვანად. გამოცხადდა კონკურსი თუთის წვრილ ფოთოლოს იყუჩოჭის წინააღმდეგ ბრძოლის საუკეთესო ღონისძიებების შემუშავებაზე და გამოცხადდა ფულადი პრემიები. საქართველოს მეცნიერებათა აკადემიასთან და საზოგადოება ცოდნასთან შექმნილმა მუდმივ მოქმედმა სემინარმა საერთაშორისო საკითხებზე გამართა პირველი მეცადინეობა. ლექციები კაპიტალიზმის საერთო კრიზისის თანამედროვე ეტაპი და ენერგეტიკული კრიზისი თანამედროვე ეტაპზე წაიკითხა მსოფლიო ეკონომიკისა და საერთაშორისო ურთიერთობის ინსტიტუტის ინფორმაციის განყოფილების გამგემ, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა ლევ ლევიძე-ლიუბიმოვმა. ლექციებს ესწრებოდნენ საერთაშორისო ურთიერთობის დარგში მომუშავე სპეციალისტები, მეცნიერი ისტორიკოსები, ეკონომისტები, ჟურნალისტები და სხვები. სმენელებს წინასწარი სიტყვით მიმართა საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივანმა ამხანაგმა ვიქტორია მოსესასულმა სირაძე. საქართველოს კომპარტიის სამდრედიის რაიგომის ბიურომ განიხილა საკითხი წრე გადასული ქორწილებისა, ქელეხებისა და სხვა მახინჯი გადმონაშთების წინააღმდეგ პარტიული ორგანიზაციის ბრძოლის გაძლიერების შესახებ. ბიუროზე აღინიშნა, რომ ბოლო დროს ხორციელდება ღონისძიებები გადაჭარბებული ქორწილებისა და ქელეხების აღსაკვეთად, მაგრამ ასეთ ფაქტებს ჯერ კიდევ აქვს ადგილი რაიონში. ხშირია ფაქტები, როდესაც ქორწილი ჰკარგავს თავის სახეს და მომხვეჭელები მას აწყობენ ბევრი ფულის შოვნის მიზნით. ბიუროზე დასახელებული იქნა წრე გადასული გადაჭარბებული ქორწილებისა და ქელეხების მოწყობის კონკრეტული მაგალითები. ბიურომ ასევე დაგმო რაიონის მკვიდრი პარტიის წევრები, რომლების ქორწილისა და ქელეხისთვის თავიანთ მფლობელობაში მქონე კარვებს, ავეჭსა და ჭურჭელს აქირავებენ. ბიურომ მიიღო შესაბამისი დადგენილებები და დასახა ახალი ღონისძიებები. მოსკოვში გაიმართა მოჭადრაკე ქალთა შორის მსოფლიო ჩემპიონობის პრეტენდენტების ნანა ალექსანდრიასა და ირინა ლევიტინას ფინალური მატჩის ბოლო მე-12 გადადებული პარტიის დამთავრება. პარტია 62 სვლაზე დასრულდა პაიმით. ანგარიში გახდა 6-6. ამგვარად მატჩის ძირითადმა 12 პარტიამ გამარჯვებული ვერ გამოავლინა. წესდების თანახმად მატჩი გაგრძელდება პირველ მოგებულ პარტიამდე. გადმოიცემოდა 1975 წლის 3 მარტის უკანასკნელი ცნობები.